როგორც მოგეხსენებათ, 2019 წელს ბატონმა ირაკლი ღარიბაშვილმა დაანონსა სამხედრო ქალაქის მშენებლობა ქალაქ თბილისში მახათას მთაზე. ჩვენ დღეს მოვინახულეთ, მშენებლობა მიდის ძალიან მაღალ ტემპში, 39 კორპუსიდან უკვე დაწყებულია და ხედავთ თქვენ რა დონეზეც არის, რა ნიშნულზე უკვე მოყვანილი 31 კორპუსი. ჩვენ 2022 წლის ბოლომდე დავასრულებთ ამ კომპლექსს და ერთი კიდევ რაც არის სასიხარულო ინფორმაცია, რომ ყველა მაცხოვრებელი ამ კორპუსის სამომავლოდ, ვისაც აქ ბინები ეკუთვნის, ამოდიან ოჯახებით ყოველ შაბათკვირას ათვალიერებენ. როგორც თქვენთვის ცნობილია, 2019 წელს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილის ინიციატივით მახათას მთაზე დაიწყო სამხედრო ქალაქის მშენებლობა. აღნიშნული სამხედრო ქალაქი იყო ერთ-ერთი კიდე წინგადადგმული ნაბიჯი იმ ინიციატივებში, რომელიც სოციალური პაკეტის გაუმჯობესებას ისახავდა მიზნად. დღეს ბატონ მინისტრთან ერთად მოვინახულეთ აღნიშნული მშენებლობა, რომელიც მიმდინარეობს ძალიან სწრაფი ტემპებით და აღნიშნული ქალაქი კიდევ ერთხელ უზრუნველყოფს ჩვენი თავდაცვის ძალების პირადი შემადგენლობის სოციალური პირობების გაუმჯობესებას.